იცესე რომელდას მაგენოჩენა. მოსახლე კათოლიკოს პატრიარქისა შიო მოისენო სუფა ბერთან ჩვენუა სასუფეველსა თვისა ყოვლად ერთნი მარაგის და უკუნე შრუქუნისა. წამს ერთი ღმერთი მაღლა ყოვლისა შემოქმედით საყდარ ღამისა. ერთი წმინდა კათოლიკე და 60 კილო ეკლესია აღვიარებ ერთსა ნათლისღებასა მოსატოვებელო ცოდვათა მოველი აღდგომასა მკვეთრ ცხოვრებასა მერვისა მის საუკუნესასა. ამინ. სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ჩვენთან არის ღმერთი. გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს. დღეს გვაქვს ესეთი იოანე ნათლისმცემლის კრების დღეს გვაქვს დღესასწაული კრებით. დედა იერემიას გადავცემთ ეხლა საწინააღმდეგო კვერთხს. დედა, მოდი. მიიღე კვერთხი ესე და მტკიცე მყრობითა მისითა სამცხსევი შენი კეთილად წარმართე, რამეთუ ჯერ გიცს სიტყვის მიცემა იმისთვის ღვთისა ჩვენისა მიმართ დღესა მას სასჯელისას. და დედაო დღეს იუბილარია, მიეცა ჯილდო მეორე ჯვრიის ტარების უფლება და კვერთხი, რომელიც საწინააღმდეგო კვერთხია. და ეხლა ეკლესიის წესისაებრ იკითხება სიტყვა შეგონებისა. უფლისა მიმართ ვილოცოთ. უფლისა იესო ქრისტეს მიერ საყვარელო სულიერო შვილო იღუმენია იოანე. მომიპყრე მყურნი ეგე შენი და მოხედლო ხმასა ჩემსა, რომელი გასწალებს შენ. მადლითა ყოვლა წმინდისა და ცხოველსა ყოფილისა სულისა და ღვთისა აღწერნულ ხარ ჩვენ მიერ სასულიეროსა სამთავროსა წმინდისა მონასტრისა ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის შობის სახელობის ახალი შიომღვიმის დედათა მონასტრისა. იღუმენია წინამძღვრე, რათა დამსხსო შენ ქრისტეს სამსხსო ისა პირმეტყველნი ცხოვანი მოგებულნი პატიოსნითა სისხლითა მისისაითა და მოგენიჭები შენ ჩვენგან კვერთხი ესე სასწაულად სულიერისა წარმართებისა. მიიღე ესე თიხეულისა ამის ხელისა ჩემისა და გონებდე ვითარმებ მიიღებ მას მარჯვენისა მისგან თავადისა ღვთისასა, რომელი მოგანიჭებ შენ მას საზომისაებრ ჩვენისა უხილავად, ხოლო შენ რწმუნებულსა შენ და სამსხსოსა წარუძღვე გზად მცნებათა მათ მწყემსმთავრისა მის და მეუფისა მაცხოვრისა ქრისტესითა. ყოვლითავე გულსმოდგინებითა და მოსწრაფებითა არა მიდრეკად მარჯვენით გინა მარცხენით, არამედ საშვალითა მით გზითა ზომიერითა, რომელსა ეწოდების გზა იგი სამეუფლე. და გამყვანებელ ექმენ მას ხრწნილებისაგან ურსნელად, ქვეყანისაგან ზეცად, ვითარცა მოსესმა შემდგომად მიღებისა კვერთხისა უფლისაგან ღვთისა განიყვანა ერი ისრაელისა მონებისაგან მეგვიპტელთასა ქვეყანა თაღთქმისა. თანა გიჩნს უკვე მამობრივად დამტკიცებაი დათა და დედათა, რომელნიცა უძლურებით სცხოვრებენ მონაზონობასა შინა, არა კვერთხითა გულის წრომისა და ცემისაითა, არამედ სიტყვითა მით მშვიდობით მოძღვრებისაითა და სახითა სიწმინდით ცხოვრებისა შენისაითა. და უძლურებათა მათთა მოთმინებით თავს დებაი. ხოლო რა ჟამს ოდეს მოგიხთებოდეს მოძღვრიდე.. აიძულებდნენ მარჯვესა ჟამსა და უმარჯვესთასა ამხილებდნენ. შერისხვიდე და ულოცვიდე ყოვლითა სულ გრძელებითა. მოგეცა უკვე შენ კვერთხი ესე არა ხელმწიფებად სოფლისა, რათა ქედ მაღლობდე რწმუნებულთა შენთა ზედა, ანუ ცემდე მათ თვინიერ სიტყვის, არამედ ვითარცა მენავედ მოძღვარსა საჭირი ნავისა ხელთ გედვა, შენ წარმართებად ნავისა სულიერისა, რომელი ვალს მრავლად ღელვარესა ზედა სოფლისა ამის ზღვასა. კვერთხი ესე ვითარცა ჭეშმარიტისა მწყემსისა და არა სასყიდლით დადგინებულისა, არა რათა წარწმიდო ცხოვარნო, არამედ მგელთა გონიერა და მტაცებელთაგან იფარვიდე და სცვიდე სიტყვისა წმინდისა პეტრესა. წსიდით თქვენ შორის საფრთხესა მას ღვთისასა, იღუწიდით ნუ იძულებით, არამედ ნებსით, ნუცა ვითარცა ეუფლებოდეთ ნეთა მათ, არამედ სახე ექმნით საფრთხესა მას და გამოჩინებასა მას მწყემს მთავრისასა მოიღოთ დაუჭრომელი იგი დიდებისა გვირგვინი. ამისთვისცა დამსხსნე ღვთივმოცემული შენ და სამსხსნე, ვითარცა მამაი შვილთა მიმართ ყოველთა სწორისა სიყვარულისა მაჩვენებელი, სულ მოკლეთა ნუ გეშინი სცემდე, უძლურთა განამტკიცებდე და ჰკურნებდე მცოდვილთა განმართლებადე სულითა სიმშვიდისაითა. რომელი არა მორჩილებდეს კანონსა მონაზონობისასა, არამედ ვიდოდეს წინააღმდეგად წესთა მონაზონთასა და სხვათა შემაბრკოლებელ და მას თუ იყოს მორჩილ და კეთილგონიერ ჰყოფდე სიტყვითა და სულიერითა მით მოთხრობითა. ხოლო უსმენელობითა განძვინვებულთა და სასიკვტინედ ცოდვის მოქმედთა მათ, ვითარცა მოძღვრებისა სიტყვისა უმორჩილოთა სათანადისო მის შერიცხვასა დასდებდე. სათანადოსა მას შერიცხვასა დასდებდე, რათა შერიცხულნი იგი განისწავლენ და შემდგომნი იგი მათ მიერ სათნოებითა მღვიზარენი სულიერსა საქმესა ზედა იყვნენ. ხოლო სოფლისა ამისაგან სამონაზონოისა ცხოვრებისა მიმართ ყოვლითვე გულსმოდგინებათა მომავალნი ღირსყავ ანგელოზებრივსა სახესა, თავისუფალნი და უქორწინებელნი, სრულსა აღკვეცასა ჰყოფდე განწესებულსა ჟამსა შინა. ხოლო ჟამი მამა კაცთა ვითარცა ვიდრე 15 წელთადმე հասაკისა და დედაკაცისა ვიდრე 10-17-მდე და ესენი ღირს იქნენ რა მონასტრისა გამოცხადებათა, არა უწინარეს სამისა წლისა, რათა საქმე მათი და გულსმოდგინებაი გამოცხადებულ იყოს. ხოლო ყოველთა სამონაზონსა სახესა შინა მყოფთა, შემდგომად სახელოსნოისა საქმისა უბრძანე, რათა უფროს ყოველთა მოსწრაფე იყვნენ დაზეპირებად დავითნისა. არა ყოვლადვე ჟამი დაშვენ ქვეყანის საქმეთა შინა, ხოლო უქმად მყოფნი მონაზონი ნურარა ორდეს გნებავს ხილვად და ნუცა სმენად. სხვათა მონასტერთა შინა აღქმისა მიმცემელთა მონაზონთა თვინიერ სათანადოისა მიზეზისა სამსხსოსა ქვეშ შენსა ნუ შეიწყნარებ, არამედ ყოვლითავე. ღონისძიებითა აიძულე თავისავე მონასტერსა მიქცენოთ. ხოლო ქვეშ შენსა განწესებულთა მათ აყენებდე ქალაქათ და სოფელთა შინასვლად უსარგებლო და თვალღებათა მათ ნათესავთა და მეგობრათასა, რომელნიცა არიან სოფელსა ამა შინა სრულიად მოჰკვეთდე და თვით შენდაცა ჯერ არს საეკლესიოისა წესისა დამარხვაი შეუცვალებელად მოზღურებისაებრ წმიდისა აღმოსავლეთისა ეკლესიისა, რათა უწყოდენ ვითარ შვენის წინამძღვართა კეთილად წინამდგომლობაი და მონასტერსა შენებული უჭეშმარიტნედ გონებაი გარნა არა თვის თავის ნებისად და თვით წესობით, ანუ თუ თვით წინააღმდეგობითა თვისისა გონებისანი და არცა რომელი მცირე ანუ თუ დიდი ხო შენ თავით თვისით, ანუ თუ რომელთამე მლიქმნელთა მონაზონთა, ანუ თუ განძის დამდებელთაგან და მყოფთა თანა სოფელსა შინა მონაზონთა ცხოვრებასა, ანუ შენგანთა რაითამე მონასტრისათა ზრახვად, ანუ რჩევად გარნა ყოველთავე მოხუცებულთა მონაზონთა თანა, რომელთაცა დაუყოფიათ მრავალ წელნი და ყოვლისავე მის ვრცელად მცნობელთა თანა მარადის ზრახვად ყოველთავე ზრუნვათა მონასტრისათა და შენებათათვის, ვინაიგან მრავალთა ზრახვათა შორის ცხოვრებაი იქმნებეს, ხოლო უკე თუ მონასტერსა შინა უხმდეს უმჯობესსა რაისამე ზედად წარმართება და შემატებაი, ამათ ყოველთა ქნად და განმართლებად ჯერ არს შენ და რათა არა თავით თვისით, არამედ თანა გამზრახველობითა დედათა და დათა მონასტრისაითა უწყებულთა საღვთოისა წერილითაგან. სცნობდე მშრომელთა წმინდასა მას მონასტერსა შინა და გყვეს იგინი უფროსად უმეტესსა სიყვარულსა ზედა საქმისა მათისათვის. ნუ აქადნი ხელსა ქვეშ შენსა მყოფთა ღირსებასა უხუცესობისასა, რათა არა რომელსა ბრალსა ქვეშ შევარდე. დაღაცა თუ უმეტესითა წინა მჯდომარეობითა პატივცემულ ხარ მათ შორის, გარნა ერთ პატივითა ბუნებისათა არა რაითამე განსხვავებული. ნუცა გამოსდის შენ სახელი იგი წინამძღრობისაი. რამე თუ არა რაი არს უმეტესი მონაზონობისაი მის პატივისა. გარნა ხოლო შენსა ქვეშ განწესებულთა მათ მონაზონთა მართებელი ამისთვის გეწოდების წინამძღვარი დათა შორის და არა უფალი ხელმწიფებასა ქვეშ მყოფთა. ყოველთავე შესავალსა და გამოსავლისა ყოფდე მონასტრისა მის რჩეულთა მონაზონთა თანა და იკონომოსის თანა უწყოდე და წარაგებდე კეთილსა საქმესა ზედა და ღვთის სათნოსა მოქმედებასა ზედა. და ნუცა ყოველთავე გარეგანთა ზედა წარაგებდე რამე თუ საქონელი მონასტრისა საეკლესიო არს და საქონელი საეკლესიო საგლახაკო არს და ესენი უფროსად სახმარ გიჩნდეს გლახაკთა მათ დათა ჩვენთა ზედა, რომლისათვისცა ქრისტე ღმერთი ჩვენი დღეს მას მართლმსაჯულობისა თვისისა იტყვის. მშიოდა და მეცით მე ჭამადი, წყუროდა და მასვით მე, უცხო ვიყავ და შემიწყნარეთ მე, შიშველ ვიყავ და შემმოსეთ მე, უძლურ ვიყავ და მომხედეთ მე, საპყრობილესა შინა ვიყავ და მოხვედით ჩემგან. თანაგაც ზრუნვად რათა ყოველთა, რომელნიცა ცხოვრებენ და. შვრებიან წმიდასა ამას სავანესა შინა მონაზონთაგანი და ერისაგანთანი ზედეთ ზედა წმიდითა სინანულითა განწმენდილ ხოლმ სული თვისი და საფრთოთა საიდუმლოთა ეზიარებოდნენ და ყოველნივე ცხოვრდებოდნენ პატიოსნებით, სიწმინდით, სიფხიზლით და უმანქოებით. ხოლო ასრულებულთა დათა მის მონასტრისათა ჯერ გის მოხსენება უსისხლოისა მის მსხვერპლისა შეწირვისა ჟამსა და სულთა მათთვის სავანესა მას საქონლითა წყალობისა ყოფაი და რომელთაც არა აღესრულებინოს სინანული ცოდვათა მათთათვის მოწყალებისა და ლოცვისა მიერ თანა შეწევნასა ყოვლისა გზით ისრაფებდნენ, რათა იგინიცა ღირსი იქნენ ხილულად პირისა ღვთისასა. უკეთ თუ ესე ყოველივე იზრუნვა და მოსწრაფებითა მი შენითა დაცულ იქნეს, შემძლებელ იქნები კადმიერებით თქმა უფლისა მიმართ. აჰა, ესე რა მე და შვილ-მი, რომელი მოვცენ მე და ღირს იქნები ერთბამა მათთანა სმენა თქმისა მის ყოვლად ტკბილისა მსაჯულისა მისგან მართლისა. მოვედით კურთხეულნო მამისა ჩემისანო და დაიმკვიდრეთ სასუფეველი თქვენთვის გამზადებული დასაფლამისგან სოფლისათ. ამინ. დიდება და მადლობა ღმერთს, გულოცავთ დედა იღუმენიას. საიუბილეო დღეს იოანე ნათლისმცემელი შეეწიოს, მისი მოსახელიც არის დედა იოანა და კვერთხი როგორც რომ ითქვა სამწყემსოდ და არა საცემლად, არა რისხვით, არამედ სიყვარულით, მამობრივი და დედობრივი სიყვარულით. სხსიდე იმ კრებულს, რომელიც ღმერთმა მოგვმადლა და სულის ცხონებისათვის დაგადგინა მათთვის და შენთვის. დიდება და მადლობა ღმერთს. გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს. ჩვენთან არის ღმერთი. მიულოცეთ.